შევუერთდები. ხო და საჭიროა მეტად, გიგე? არაფრის მქნელი ეს ტყუილის მთავრობა. არა აქვს ახ ნაციონალები მოვა თუ ვინ მოვა, გიგე? ვინც არ უნდა მოვიდეს, აგენის გარდა მოვიდეს, ვინც უნდა იყოს. ყველას იმედი აქვს ხალხს ახლა, იმიტომ რომ მაგებმა გვოუცრუა თავის იმედი. მიხდი? ძალიან ცუდად მეიქცა. მაგას თუ ფული აქვს და მაგ მილიარდერს მე არ მეგონა. მაგით თურმე ფულზე ჩვენზე ვარესად ყოფილა გაწანწალებული. ხო და ახლა მნიშვნელობა რა აქვს, ხალხი მთავრობა მე მგონია ძნელად მოსაპოვებელია, მაგრამ შეიძლება კი გამოჩნდეს ერთეულები ისეთი, რომელსაც ერთი კურსი ექნება აღებული, ან იქით დასავლეთისკენ აქ, ან აქეთ. ხალხი აფერ თავში არა, სეით წევიდეს, ვის მიემხროს არის ეს არაფერი. 21-ში უნდა გადადგნენ თუ არ უნდა გადადგნენ? ვინ? მთავრობა. მაგეს რას გადააყენენ? მაგეს პულიმიოტრი უნდა ქონდეს დაზარიატკებული და ტანკები დაყენებული, მაგიდენ რომ გადააყენო, სა გადააყენენ, მილიარდერია ვი. სა გადააყენენ? ძირი გაბმული აქვს, მაგას თუ არა, ისე გადასაყენებელია, მაგრამ ხალხის ნება რომ იყოს, მაგ გადასაყენებელი იყო, კაი ხანია. იგივე მდგომარეობა იმ ციხეებში, რაც იმ ნაციონალების დროს იყო. იგივე მდგომარეობა, კიდეც კლავენ, კიდეც აუპატიურებენ და ყველაფერს აკეთებენ ახლას. იგი არაფერი განსხვავებული არ მომხდარა აგენის ხელში. არაფერი. ტყუილა იმედით ვიყავით და კი ვართ საოცნებოთა ჩვენი საქმე. ასე იქნება ყოველთვის მგონია, მე არ ვიცი ღმერთმა დაგვიფაროს. აი.